ვარჯიშობ. ბოლო პერიოდში მე დავიწყე ვარჯიში. პერიოდულად ვარჯიშობ ხოლმე, უბრალოდ ეხლა ამ ეტაპზე სრული ჩავარდნა მაქვს. მე ვარჯიში არ ვიცი, ჩემ დღეში არ მივარჯიშია, ფეხბურთი ჩემ დღეში არ მითამაშია. სპორტით არასდროს არ დავკვირვებული ვარ, ტრენაჟერებს ვერ ვიტან. კვირაში 5 ჯერ და სპორტულად და კარგად. ამ ეტაპზე ნამდვილად ვარჯიშობ, მაგრამ ნუ აი აქაც ის პრობლემა მაქვს ხოლმე, რომ სულ რომ ვივარჯიშო პერმანენტულად, აი ამის შენარჩუნება მიჭირს. შეიძლება არ იყოს ეს ფარიკაობა ყოველდღიური, თუმცა რა თქმა უნდა ყოველდღე ვარჯიშობ. დასვენების პროცესში მაინც მაქსიმუმ 2-3 დღის დასვენების შემდეგ აუცილებელია რომ კუნთი ანუ არ დაკარგოს სრულად. ეს გაძლევს არმოდუნების საშუალებას, ამიტომ სახლში რაღაცებს ვაკეთებ. გაწელვებს, ცოტა რაღაც მსუბუქ ვარჯიშებს. როგორც კი ვიწყებ ვარჯიშს და კუნთავარ მასას შევისხავ ხოლმე ეგრევე რაღაცნაირად ვივსები. ფეხით სიარული მიყვარს მაგალითად ძალიან. დავდივარ ძალიან ბევრს ფეხით შეგვიძლია ვიარო კილომეტრები, იქნება ეს 15 კილომეტრი 20 არ აქვს მნიშვნელობა. მთელი დღე ვშრომობ, დავდივარ, მასპინძლობ, მუშაობ. ვიყიდე ისეთი ველოსიპედი, რომელიც აი ძალიან მომწონდა და აი ამ мотивაციით მოკლედ აი დავიწყე ვარჯიში. აი დღეს ისეთი ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ აი ველოსიპედით სეირნობა თან კარგ ამინში არის აი ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო თერაპია. გარკვეული ასაკის მერე ხვდები, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს ყოველდღიურობის ნაწილი, იმიტომ რომ ბევრ ენერგიას გაძლევს და ორგანიზმს უკვე გარკვეული ასაკის შემდეგ დახმარება სჭირდება.